დილა შუადღე და საღამო მშვიდობისა იმის მიხედვით თუ პლანეტის რომელი წერტილიდან გვიყურებთ, ეს არის გადაცემათა ციკლი ამერიკის შეერთებული შტატებიდან უეჭველი ქართველია. მე ჟურნალისტი ალექსი მეგრელიშვილი ვარ, პროექტის კადრებზე ზრუნავს ოპერატორი ნიკა ბერძენიშვილი. ეს არის პროექტი, რომლის ფარგლებშიც აგერ უკვე 1 წელია კვირაში ერთხელ გაცნობ საზღვარგარეთ მცხოვრებ ქართველებს. დიახ, უეჭველი ქართველია დღეს იუბილარია, სწორედ 1 წლის წინ გავიდა ამ გადაცემის პირველი ინტერვიუ. მანამ სანამ დღევანდელ გადაცემას დავიწყებ, თხოვთ გამოყვეთ სოციალურ ქსელებში, მათ შორის მოგძებნეთ YouTube-ზე, სადაც შეგიძლიათ ამ გადაცემის სრული ვერსიები ნახოთ. დღეს პროექტის ბოლო 50-ე გადაცემა, რომელსაც სტუმრის ამპლუაში დაამშვენებს და გადაცემას დახურავს კიდევ ერთი ქართველი, უეჭველი ქართველი, ლეილა შუბითიძე როსტომაშვილი არის ჩემი გადაცემის სტუმარი. დღეს გამარჯობა ქალბატონო ლეილა, მადლობა იმისთვის, რომ მიღებთ მონაწილეობას ამ გადაცემაში და მithმობთ დროს. დიდი მადლობა თქვენ. ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელი, ფილოლოგი. პირველ რიგში მინდა ბოდიშით დავიწყო ჩემი გადაცემის სახელიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ვიცი რომ სახელწოდება უეჭველი არ არის სწორი ქართულად გრამატიკულად, ხომ ასეა? უეჭველად ქართველია უნდა იყოს ასე, კი ბატონო. მაგრამ არა უშავს, ეგ როგორც შავთვალოთ, როგორც განსაზღვრება. კი, და რადგან არის ეს დამკვიდრებული და საზღვარგარეთ ქართველები ერთმანეთზე როდესაც ხვდებიან რომ არის ავარაუდოდ ქართველი, არ ამბობენ ხოლმე უეჭველად ქართველია, ამბობენ უეჭველი ქართველიაო და მიუხედავად იმისა რომ ვიცოდი ამ გრამატიკული უზუსტობის გამო არ მინდოდა რომ შემელამაზებინა სახელი და მაინც დავარქვი ამ გადაცემას უეჭველი ქართველია და მოკლედ ბოდიში მიღებულია, ხო? გაგვეცანით მოვუკავით მაყურებელს თქვენ შესახებ. ვინ არის ქალბატონი ლეილა, საიდან არის წარმოშობით სადაური ქართველია და საიდან მოხვდა ამერიკის შეერთებულ შტატებში? ქალბატონი ლეილა, მამაგლანა თქვამია. უეჭველად ქართველი ვარ. 14 წელი ამერიკაში ვარ, პროფესიით ფილოლოგი, მაქვს სკოლაში მუშაობის, საჯარო სკოლაში მუშაობის, 35 წლის სტაჟი თბილისში. აქეთ უკვე 5 წელი. საკვირაო სკოლებში. მანვილში, ნიუ-ჯერსში და შემდეგ ბრუკლინში. ანუ თქვენი პედაგოგიური მოღვაწეობა აქაც გააგრძელეთ. საკვირაო სკოლებში ლიტერატურული საღამოები, ბავშვებთან როგორც შესაძლებელია, წერა-კითხვის შესწავლა ყველაზე დიდი პრობლემაა აქაური ბავშვებისათვის ქართული ანბანი. ისეთ ნაწარმოებებს ვეღარ ვასწავლით პატარებს, როგორც საჭიროა, მაგრამ თავარია წერა-კითხვა. ანუ თავარი პრობლემა და გამოწვევა მაინც დღეს ემიგრანტი ბავშვებისთვის არის წერა-კითხვის შესწავლა. ბრუკლინში უფრო ადვილად ავიწყდებათ და აი მანვილში მე ისეთ საოცრება ვნახე წმინდა გრიგოლ ხანძთელის სახელობის ტაძარში, სადაც მოღვაწეობდა წლების მანძილზე მამა პეტრე ყრუაშვილი. დიდებული პიროვნება. მამა პეტრემ ისეთი საქმე გააკეთა, მთელი ეს ქართული დიასპორა ასე შეკრა ერთ მუშტად და ისე დაახლოვა ერთმანეთს, რომ თითქმის დანათესავდა ხალხი. ტაძარში ვინც იყო მრევლი, დანათესავდა. მე გაოცებული ვარ, რომ ჩამოვედი პირველად. და ჩემმა ქალიშვილმა დაპატიჟა მამა პეტრე, ოჯახით გვესტუმრა სახლში. და მეუბნება ერთ კვირაში საქართველოში უნდა წავიდეო საქმე მაქვს ძალიან აუცილებელიო და იქნებო მანამდე მომისწროთო ღონისძიება ჩაატაროთო. აი მე ვამბობ ასე უცბობთ როგორ ახლა ჯერ ბავშვებს მინდა გავეცნო რამე, მაგრამ მე ისევ მე თვითონ მოვიფიქრე რომ მოდი ამ ერთხელ ჩემ თავს წარმადგენ ამ მრევლთან გავეცნობი, შევხედავ რა ბაზა, რა კონტინგენტია იქ ბავშვების და იმის მიხედვით გავაკეთებდი მე ბავშვებთან სპექტაკლებს. თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც მაყურებელს განუმარტოთ, ესე იგი, ფაქტობრივად ქართულ ნაწარმოებებს, რასაც ხსნიდით სკოლაში, შემდეგ მათ უმრავლესობას სპექტაკლად დგამდით. ამაზეც ბევრი უნდა ვისაუბროთ. მე ვერ დავჯერდები იმას, რომ ჩავამთავრეთ ვაჟა, ჩავამთავრეთ ილია, მორჩა, ახლა გადავდივარ შემდეგ წერაზე. არა, ეს უნდა გავამთლიანო. ეს უნდა შეიგრძნო ბავშვებმა და უნდა ავიტანო სცენაზე. თქვენ მკითხეთ, როგორ ბრძანდებით? მოვიშველებ ნოდარ დუმბაძის სიტყვებს. როგორ ხარონიშაო? ისე რა, ხარონიშაო. შენ როგორ ახარ ლელაო?
რავი, ვარ, ნელა. გულსნო გაიტეხ ლელაო. ეგრე არა ვართ ყველაო. ეს არის ვითომ საბავშვო ლექსი, მაგრამ უდიდესი სიბრძნედებს ამ ლექსში. შეხედეთ რა ხდება ნოდარ დუმბაძემ ძლიერი და სუსტი დააკავშირა ერთმანეთთან. ანუ ხარი, გამწევი ძალა გლეხაცის დამხმარე ოჯახის მარჩენალი და სუსტი კაფანდარა პატარა გოგონა ლელა. ანუ რა ხდება ძლიერსაც და სუსტსაც თანაბრად უჭირს ამ დედამიწაზე, ამ ქვეყნად. თანაბრად უჭირს. გენიოსი იყო და მას აბა სხვა გააკეთებდა. ამ შედარებით დუმბაძე, რომელიც ესეთი აქტუალური თემა არის ამ კვირაში. კი ბატონო, მოდი გავიაროთ. გითხარით, საიდან ხართ? სადაური ქართველი ხართ? მოვყვეთ თქვენი წარმომავლობიდან, სანამ ამერიკის ისტორიას გავაგრძელებთ. კიდევ მეორე ბუეჭველად ქართველი. წარმოშობით იმერეთიდან. ჩასახლებულები ქარელში, ჩემი მამა, პაპა. საჩხერედან, ქარელში და შემდეგ თბილისში გამოსულები. და პედაგოგი იყავით თბილისში 36 საჯარო სკოლაში. მივესალმები ჩემს საყვარელ პედაგოგებს, ჩემს უძლიერეს კოლეგებს. მე იქიდან ვიცოდი, ჩემოალექს რომ მე აქ უნდა მეკეთებინა ისევ ჩემი საქმე. წინააღმდეგ შემთხვევაში გული გამისკდებოდა. რა დაკარგეთ ემიგრაციაში წამოსვლით? მიუხედავად იმისა, რომ აქ ასე თუ ისე აგრძელებთ თქვენ საქმიანობას, მაინც ალბათ იქ უფრო აქტიურად იყო ეს ყველაფერი. რა მოგცათ ემიგრაციამ და რა დაკარგეთ? რაღაცა დავკარგე, ვერ ვიტყვი. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში მე აქედან უფრო ვარგი ვარ უკვე იქით, ვიდრე იქ რომ ვიყავი. ნუ რა ვქნათ, სკოლას ჩამოვშორდი, ჩემს საყვარელ მოსწავლეებს ისინი დაფრთიანდნენ, გაიზარდნენ, ზოგი აქ მოხვდება, ზოგი იქ რომ ჩავდივარ, მაშინ ვხვდები, ზოგი აი ასე ტელეფონის საშუალებით. ეს რა საოცრებაა კაცობრიობის მიერ მოგონილი. აი ამან ისე დააპატარავა დედამიწა არ ვიცი. ხო და იცით რა არის ადგილის დედას რო წყდები, ნუ თავისთავად ცხადია, ძნელია ეს. დასაკვირველია, ძალიან მწარია. შენი სამშობლოს უფრო ფართოდ ხედავ, უფრო მეტს ხედავ აქედან ვიდრე იქ რომ არიან, ვიდრე ისინი ხედავენ ალექს. მაგრამ რატომ არის ხოლმე საჭირო საზღვარგარეთ წასვლა იმისთვის, რომ ეს ფართო სპექტრი დავინახოთ ჩვენ სამშობლოს? უფრო მეტად შემიყვარდა ჩემი ერი. აი ქუჩაში რომ მიდის ქართველი, თქვენ სიტყვას სათაურს მოვიშველია, ამ თქვენი ფორმატის სათაურს, სახელწოდებას. უეჭველი ქართველია, ვამბობ, უეჭველად ქართველია. თუ შემოbrunდება, მაშინ უკვე სევდა თვალებში მამაკაცებს, ქალები ზოგი ისეთ შეშინებული თვალებით, აი ესე რაღაცას ეძებენ, ვერ აგნებენ. ხშირად მithქვამს, დახმარება ხომ არ გჭირდებათ. თავის დროზე მეც ასე მეხმარებოდნენ, მეც დაბნეული სახით დავდიოდი ალბათ. ვინც სულ მარტოა ჩამოსული, ის ხო ცოდოა. დღეს რა საქმიანობთ? თქვენი ყოველდღიური რუტინული სამსახური რა არის? ძალიან საინტერესო სამსახური მაქვს მოხუცების სახლში. როგორ გითხრათ, არც კომპანიონი ქვია ამას, არც ასისტენტი. აი უყურებ მოხუცს, რომ იმას არაფერი დაუშავდეს, თუ ხედავ რომ უკვე რაღაცა ცუდად არის დააჭერხეს, იმ წუთში შემოვარდება ანექტანი. ხო და კიდევ რა, ჩემი ჰობი. ღმერთმა მომანიჭეს ბედნიერება ამ ასაკში, რომ ხატვის სურვილი გამიჩინა. აჰა. და დაიწყეთ ხატვა? ეს 2 წელია უკვე ალექს და ვერ დაიჯერებთ. 50-მდე ტილო შევქმენი. აქ ქართველ ბავშვებს მხოლოდ გრამატიკას ასწავლით თუ ლიტერატურასაც? აი რით აღაფრთოვანებთ და რით ანდომებთ რომ ქართული ისწავლოთ? გრამატიკა, ლიტერატურა, ყველაფერი რა ვიცი, რაც საჭიროა და მეტყველების განვითარება. გამომეტყველებითი კითხვა. აჰა. რომ დავშვიდეს ქართული ასოების სიტყვები კარგად გამოთქვან. 35 წელია ხართ პედაგოგი. რა გასწავლათ მოსწავლეებმა? რა ისწავლეთ მოსწავლეებისგან? რა გაკვეთილი ჩაგიტარეს მათ? მოყვები ერთ ამბავს, თუ შეიძლება. მამა სპირიდონთან და მამა ზაქარიასთან მორიგ ღონისძიებას ვატარებ, საკურთხეველთან დამაყენეს. ბრუკლინის ეკლესიაში ამბობთ, ღვთისმშობლის სახელობის.
ხო და აი ასე გავარდა ვკითხულობ ლექციას ილია ჭავჭავაძის ილია ვარ. ემიგრანტები გესწრებთ. დიახ, უამრავი. ერთი ახალგაზრდა ზის ამ მაყურებლებს შორის და მიღიმის და აყოლებს ჩემს ნალაპარაკებს ტუჩს მოძრაობას. ამბობ, ვიცნობ, არ ვიცნობ, რაღაცა ნაცნობი სახე აქვს. აი ბოლოს მომიახლოვდა და ჯერ დააცადა ხალხს, შთაბეჭდილებები, შემომეხვია ხალხი, მადლობა რაღაცა და მერე დადგა და მეუბნება. ლეილა, მას მართლა ვერ მიცანით? ეს იყო ჩემი მერაბ დვალიშვილი. რას ამბობთ? ანუ მერაბ დვალიშვილი. გმირი. ანუ მერაბ დვალიშვილის ქართული ენის და ლიტერატურის პედაგოგი ბრძანა. ძირითადი პედაგოგი არ ვიყავი, მერაბ გენაცვალე გესალმები აქედან. ჩემ ძირითადი პედაგოგი არ ვიყავი მერაბის. მაშინი ახლა არ ვიცი როგორ არის მაშინი ყოფოდა ქართული საათები. ეს ბატონმა ზვიად გამსახურდიამ გააკეთა ასე რომ კარგად შეესწავლა ბავშვს ქართული. ყველა საგან სჭირდება კარგად შესწავლა, მაგრამ რატომღაც მშობლიური წინაპლანზე წამოსწია და გაყო შუაზე. თუ იყო საათი ბავშვი 15 ერთმა სწავლებას 15 მეორეს. ხო და ხდებოდა ძალიან ხშირად რომ რაღაცა მიზეზის გამო მასწავლებელი ან ავათარის ან რაღაცა მდგომარეობა აქვს და ვიერთებდით ერთმანეთს გაკვეთილებს და საკმაოდ მიწევდა მერაბის გაკვეთილებზე მერაბის კლასში განაყოფის შემოერთება და როგორი მოსწავლე იყო მაშინ მერაბ დვალიშვილი? კარგი წყნარი 7 კარგი ძალიან კარგი ბავშვი მაგიზმად სწავლობდა იქ და აქ რომ იცანით და გიცნოთ ჯეჯერობით არ იყო ხო ესე ვარსკვლავი გამხდარი? იწყებდა ნათდებოდა უკვე რომ ვკითხე მერაბა იმიტომ უფრო ვერ გიცანიშვილო ბოდიში რაღაცა რომ ვერ გავაცნობერი აქ მეთქი ვერ დავაკავშირე მეთქი და კი უმეცო ახალ ჩამოსული ვარო რამე და ვარჯიშობოდა მშენებლობაზეც მუშაობდა, ბავშვი გამოიმუშავებდა თავის საზრდოს, თავის და იქითაც კიდე ოჯახს ეხმარებოდა. ძალიან ბევრმა მასწავლებელმა მომიტევოს ახლა ჩვენ სკოლაში ეგეთი არავინ არ იყო და არც მეგულება ახლა, მაგრამ იციან მასწავლებლებმა რომ რადგან ბავშვმა მწკრივები და სერიები არ იცის და სუბიექტური და ობიექტური ნიშნები არ იცის, всё, ის ჩაფარცხულია. დაკარგულია ის ცხოვრებაში, შენგან რა კაცი უნდა დადგეს. ეს იარლიყი ბავშვს გაყვება მთელი ცხოვრება და ტვინში აქ იჯდება, შენგან რა კაცი უნდა გამოვიდეს. არ შეიძლება ასე. არა, პირიქით უნდა შეაქო, მამაჩემი სულ მარიგებდა, შვილო, ყველა გიყვარდეს. ყველა არაფრით არ განაცხაო ბავშვი, არც ოჯახით, არც ჩაცმულობით, არც სოდნით, ყველა ბავშვი რაღაცა. აი რა ხდება მერე? კარგი, ბავშვმა არ ისწავლა შენი ქართულის რაღაცა, ვერ დაისწავლა, რა ვუყოთ. ვერ ისწავლა ამოფესვა, ვერ ისწავლა გამრავლება, გაყოფა მათემატიკაში და არქიმედეს კანონი და ისინი ვერ ისწავლა, კაცო. მაგრამ მოდი ამით ნუ გავსჯით. ჩვენ ერთ ადგილზე ხშებით, უფრო პატარავდებით, უფრო კნინდებით, ფიზიკურადაც და ისედაც მასწავლებლები, ხო, ასე შევდივართ. ესენი იზრდებიან, მართვეები არწივებად გარდაიქმნებიან და ფრთების ტყლაშუნით გადაევლებიან მთელს დედამიწას. სად გამოანათებენ, არ ვიცით ჩვენ, ხო? მერე კი არ უნდა შევხრცხვეს ჩვენი სიტყვების. არ უნდა შევხრცხვეს. თქვენი შვილიშვილები დადიან ამერიკულ სკოლებში და ალბათ ბევრი ინფორმაციას იგებთ. რა არის, რაც აღგაფრთოვანებთ ამერიკულ სკოლებში, ან რაც არ მოგწონთ პირიქით? აღგაფრთოვანებს ძალიან ბევრი რამეც არა. დავიწყოთ მოდი მინუსიდან და მე გადავიდეთ. იცით რა, სულ ერთი რა აცვია ბავშვს. აჰა. აი ჩვენ ვცდილობთ რომ ასე ჩავაცვათ, ისე ჩავაცვათ ბავშვებს, ლამაზად, სუფთად, რაღაცა. სულ ერთია იმათვის, რა ვიცი, რატო ხდება ასე, არ ვიცი. თავისუფალი ქვეყნის თავისუფალი შვილები არიან. იქნებ ესეც კარგია რა. რა არის ის ნაწარმოები, რომელსაც ბავშვებს სიამოვნებით და ჟრუანტელით უხსნით? სხვათა შორის მეც არაჩვეულებრივი ქართულის მასწავლებელი მყავდა, რომელთანაც დღემდე მეგობრობ აქვე მოკითხვა მაიახსაბაშვილს და
როდესაც გვიხსნიდა ხოლმე სხვადასხვა ნაწარმოებს, აი ხშირად ესე ხელს აიწევდა ხოლმე, ესე და გვანახებდა ხოლმე, აი ბურძგლავსო რო გიხსენებთ და რო ვუყურებდით. მართლა ესე კანზე ქონდა დაბურძგული, იმდენად ასე ვთქვათ, გულით და ბოლომდე იყო ამ ისტორიაში ჩაფლული და ჩვენც გვაგრძნობინებდა ამ ლიტერატურის სიყვარულს. აი თქვენ ესე რო გბურძგლავთ, რა რომელი ნაწარმოებია, რომელსაც ხსნით? როგორც დედა შვილებს ვერ გამოარჩევს, ისე ლიტერატორმა არ უნდა გამოარჩიოს მწერალი თუ პოეტი. შეიძლება დიდტანიანი ნაწარმოები ვერ დაწეროს, დიდსა ვერ მოკლენ, ხელად აქვს ხოცვა, ნადირთა მცირეთ ამ შემთხვევაში არ გამართლდება. ნიკოლორ თქიფანიძეს ძალიან პატარ-პატარა თხზულებები აქვს, ნოველები, მაგრამ გული როგორია, ხო იცით არა? როგორ ფიქრობთ ემიგრანტი ბავშვები, რამდენად იაზრებენ საქართველოს ისტორიას, ან რამდენად რთულია ამისი გააზრება მათთვის? რა არის საჭირო იმისთვის, რომ მათ აი გააცნობიერონ ვისი გორისანი არიან? ერთია რომ წერა-კითხვა ისწავლონ და შეიძლება რაღაცები მოისმინონ ლიტერატურიდანაც, მაგრამ აი ეს სამშობლოს სიყვარული აქ დაბადებულისთვის როგორ უნდა აი აქ გავუვიდეს? დაბადებულები ისეთი კარგი ბავშვები მყავს, ისეთი კარგი მოსწავლეები, ერთი რამდენიმე რომ არ ვიცი. მშობლის როლი უნდა აკითხონ ბევრი საბავშვო ნაწარმოები, შესაბამისად ასაკის შესაბამისად. აჩვენონ ქართული ფილმები, მამლუქს რო ნახავს, აკაკი საკვანს რომ ნახავს, არ შეიძლება იმას სამშობლო არ შეუყვარდეს. ილია რომ უახლოვდება თერგს, ჯერ კიდევ იქ ჩრდილო კავკასიაში. თერგს ეუბნება ასეთ სიტყვებს. ეს რა დაგმართია თერგო, რომ გაგივაკებია ამ უცხო მიწაზე, სადაც წასუხარ იქაური ქუდი რომ დაგიხურავს. როგორ დათრგუნულ ხარ, როგორ დაჩაჩანაკებულ ხარ აქ უცხოობაში. ისე გამოიყურები, რა საბრალისი ხარ, რა შესაბრალისი ხარ. ისე გამოიყურები თითქოს როზგებით უცემი ხარ ვიღაცასო. აი რო შემოდის საქართველოში, გიცანი ჩემო თერგო, ამას ახლა ჩემი სიტყვებით გადმოხცევთ, გიცანი ჩემო თერგო, გიცანი. ისევ შენი შხույლი მირჩევნია, ისევ შენი ტალღების დგაფუნი მირჩევნია, ძილშიაც არ გძინავს ქვეყნის უბედურებით გულახტკინებულსა. აბა ერთ წუთს გაჩერდი თერგო, თუ ამყაყებულ ჭაობად არ გადაიქცე და შენს ამყაყებულ წყალში ბაყაყებმა არ იყიყინონო. ანუ მოძრაობა და მოძრაობარი ჩემო თერგო, სიცოცხლისა და სიხარულის მომნიჭებელი. დღევანდელობაზე უნდა კითხოთ, ვეფხისტყაოსნის საქართველოდან დღეს რისი საქართველო ვართ? იქ ხო იყო ხამს მოყარე მოყვრისათვის თავი ჭირს არ დახვიდათ გული მისცეს გულისათვის სიყვარული ძმად დახიდა გზად დახიდა მეგობრობა საწავიდნენ ის რაინდობა რომელსაც ჩვენ სკოლაში ვასწავლედით ბავშვებს რაინდობა მეგობრობა და რაინდობა ვეფხისტყაოსანში დღეს რა არის გათითოთ კაცებულიერი როგორც ჭაბუამი რეჯიბი ათქმევინებს გიორგი გეგეჭკორის პიროვნებას პერსონაჟს დათათუთაშხიაში საშოვარზე გადაგებული ნახირი ვართ მეტი არაფერი ბედნიერება რა არის ალექს ძალიან ბევრს გონია ბედნიერება რა არის ცივითომ შეიძლება მანქანა შვილები კარგად ყავს ჯანმრთელობაც არის ესე ჭერი აქვს აგარაკი აქვს ეს არ არის ბედნიერება ეს არ არის როცა დედამიწა ავად არის დედამიწა გასაჭირშია ადგილის დედა ბობოქრობს ჩვენი როგორ უნდა ვიყო ბედნიერი მაშინ გიჟი უნდა ვიყო თუ ახლა მოვა ვიღაცა ქართულ ლაპარაკს გაიგონებს დაუშვათ პირობითად ვამბობ და მოვა ვიღაცა და დამიდგება და მეტყვის აი მე ვარ ბედნიერი კარგი შვილები მყავს ოჯახი ჯანმრთელად მყავს ეს მაქვს ის მაქვს ის მაქვს მატერიალური კეთილდღეობა ის ან ფსიქიურად ვერ არის რო ყოფილი ან ვერ ხვდება რა ხდება ქვეყანაზე რა ხდება ქვეყანაზე ან ჯიბრით ლაპარაკობს თორემ ნორმალურია თავარი რა გასაჭირი და რა ჭერი გჭირს თავარი ომები ხო არის ომი ცეცხლი მიწისძვრა წყალდიდობა ეს ყველაფერი დედამიწისგანო დედამიწა გახდა ავად
დასნეულდა დედამიწა. სადაც არ არის საჭირო, იქ ვძურებით. ჭიაღუებათ ვიქეც ადამიანები და ვთხრით და ვთხრით და ვთხრით, რას ვთხრით, რა გვინდა, გულის გულში ჩავდივართ. დასნეულდა დედამიწა. იქ გაზი ამოხეთქავს, იქ ის ამოხეთქავს, იქ ის ამოხეთქავს. ბალანსი ირღვევა, იქ მდინარეს დააგუბებენ, იქ ოკეანეს გაუთხრიან ძირს. დაირღვა დედამიწა და ჩვენ ხო მიწისშვილები ვართ, ჩვენ ხო ენერგეტიკა იქიდან მოგდის, რა ქვია, ბუნებიდან ბუნება ვართ ჩვენ, ბუნების ერთ-ერთი პატარა გრანული ნაწილი ვართ რა, წერტილი, ადამიანი. ყველაზე სასტიკი არსება. თუ რამე სულიერი გაუჩენია ღმერთს, ადამიანი, რომელიც ვერ უფრთხილდება ამ დედას, დედა მიწას და ჭამს და ხრავს. და ცოტა სიხარბეც ძლიონ, თავისთავად დაწყნადება ყველაფერი და შეგვიყვარდება ერთმანეთი. ქვეყნებს სიყვარული კოსმოპოლიტიზმი, ჯერ როდის ისაუბრა ამაზე, ვაჟა-ფშაველამ კოსმოპოლიტიზმი და პატრიოტიზმი, შენ ვერ იქნები პატრიოტი, თუ შენ კოსმოპოლიტი არ ხარ. თუ შენ სხვა ქვეყნის, აი მეც ეს ხალხი არ მიყვარს ახლა აქ. თავიანთი რასის და ფერის და იმის მიუხედავად შესაბამისად. მაშინ მე პატრიოტი, არ ჩემი ქვეყანა არ მიყვარს. ამ პირიქით მე თუ ჩემი ქვეყანა არ მიყვარს, აღარც ესენი არ მიყვარს მაშინ. ჩვენ არ ყოფნიდან მოვედით და ვნახეთ ყოფა რაც არის. აზრი ამ ქვეყნად ყოფნისა თითქოს არის და არც არის. წინ წყალი, უკან მეწყერი, ცეცხლი და ბოლოს ნაცარი, ბედნიერებას ვეძებდით, მაგრამ ვერ პოვეთ მარცვალი, სიკვდილი დედა ყოფილა, სიცოცხლე დედინაცვალი. ამიტომაც სინამდვილე მივატოვე და ოცნება ვინამდვილე. წლებს თმაწვერი მივათოვე, წლითი წლობით ვიმარტვილე, წილად მერგო სიმარტოვე და ცხოვრების სიმარტივე. აღარც მინდა რამეს მკიდე, ყველაფერი სულ ერთია. ცოტაც კიდევ, იქით უკვე სულეთია. ამასობაში მოხვდით ჩემს ყოფილ რესპონდენტთან, მამალი, კაფე რესტორანი. მარიამი არ იქნება დღეს? კარგით, მაშინ შეგვიძლია ჩამოვსდეთ მარიამი, ყოველთვის არის ჩემი გულთბილი მასპინძელი. თუ ნანობთ რამეს თქვენი პედაგოგიური გამოცდილებიდან, რამე დარიგება, რჩევა თუ მიგიციათ ბავშვებისთვის ისეთი, რასაც დღეს აღარ ეთანხმებით და რამეზე შეგეცვალათ მაგალითად წარმოდგენა, შეხედულება და აი ეხლა რომ ფიქრობთ, რომ ეს რატო ურჩიე, სხვანაირად უნდა მერჩიე, ესე არ არის. თქვენი შეცდომები როგორც პედაგოგის? არა, ეგ არა. მაგრამ ძალიან ბევრჯერ დირექტორს დაუბარები ვარ თავის კაბინეტში. ქალბატონო ლეილა დღეს თქვენს მოსწავლეს შარვალი ეცვა, შარვლით მოვიდა დღეს ლაქი ესვა ფრჩხილებზე. ბავშვები, რა მოხდა ახლა სულ სხვანაირად მესმის უკვე ამ გადასახედიდან. იმა თუ ხარიათ, აბა მე ახლა მე მისვია 72 წლის ქალს და რა მოხდა ახლა იმას რომ თავარია ისწავლოს. თავარია არ გამექცეს, არ გამისხდეს ხელიდან ბავშვი და მომყვეს პროგრამაში. თქვენმა ასაკმა 72-მა წელმა რა მოგიყვათ ცხოვრებაზე და რა გასწავლათ თავარი. აი რას აქვს აზრი ცხოვრებაში, რა ისწავლეთ ამ ასაკში? სახელს. კაცობას, კარგის კეთებას, რომელიც მერე სანთლად გახვევა შენ შვილებზე, შვილიშვილებს და იმათ არ შერცხვებათ შენი ნამოქმედ არის. თქვენმა ნაჭამმა ტყემალმა რომ არ მოგწრას კმილი. ან ისეთი ხიდი გაზები, რომ შენ შვილიშვილებმა ზედ გაიარონ, ზუსტად. რა შეცდომას უშვებენ მშობლები, თანამედროვე მშობლები, როგორ ფიქრობთ? ან მაშინ ადრე ძველი თაობის მშობლები რა შეცდომას უშვებდნენ ბავშვების აღზრდაში? დავიწყოთ ძველი თაობით. მამა ჩემი ხომ მეუბნებოდა, რომ ბავშვებისთვის ქება არ დაინანო სკოლაშიო. თორემ ის ბავშვი შენს აღარ ისწავლისო, თვით რწმენა დაეკარგებაო. თავდაჯერებულობა საერთოდ გაუქრება და დაგეკარგება მოსწავლეო. მაგრამ სახლში სხვანაირად იქცეოდა. აი ხო წეგანას ამბობდი გვეუბნებოდა ეს წიგნი უნდა წაიკითხო ორ დღეში, ეს ასე ის ისე, შვილო კი, მამა გენაცვალოს, მაგრამ მაინც კაცრი იყო. მერე რა უაზრო ანდაზა დადიოდა ხალხში,
შვილი მტრულად გაზარდე და მოკეთეთ გამოგადგება, მოყარეთ გამოგადგება. რატო უნდა გაზარდო მტრულად, კაცო? ის დასტრესილი, მეორე მსოფლიო ომი გამოვლილი თაობა. და ახლა მე რომ მომესწრო, მე 60-იანი წლების ბოლოს მე ხო ცოდო ვარ რა, სულ რომ ესმოდა ტელევიზორიდან, სულ ომი და ქუჩაში გაივიდა ცალფეხა, ცალხელა, ცალთვალა. ასე მაშინ ხომ მრავლად იყო რა, რაღაც 10-15 წლის მერე როცა უკვე ცნობიერება ჩამომიყალიბდა, სულ ინვალიდებს ხედავდი ქუჩებში. ხო და რატომ უნდა გამზარდო მტრულად, რას ქვია მტრულად, მკაცრად, ხო? ბევრი რამე არ მომწონდა, არ შეგაქებდნენ, სუფრასთან არ დაგაჯერდნენ. ახლა ერთი უკიდურესობიდან მეორე უკიდურესობაში გადავედით უკვე. სულ გართობაზე არიან ჩემი ბავშვები გადასული, რომ მინდა რომ რაღაცა, აი და ჩავურთო ის ფილმი ქართული, ორი სიტყვა გაიგონო, არასოდეს არ ცალიოთ პატარებს, არასოდეს. მე წავიკითხე მისაღები გამოცდების შედეგები, სადაც ყველაზე დიდი უკეთეს შედეგი დაიდო ინგლისურში. ვიდრე ქართულში. ამით ყველაფერი უკვე ნათქვამი, ხო? რაინა წახდესერიც და ეცეს წაეცხო ჩირკიტაძეთა წმინდასო. გრიზა ორბელიანი აბარა. თანამედროვეობას რაში ჩამორჩით? თუ გაქვთ შეგრძნება რომ რაღაცაში ან ტექნოლოგიურად ან რამე შეხედულებით ძალიან ბევრ რამეს ჩამორჩით. თანამედროვეობას ისე ვარ ჩამორჩენილი. აი როგორც ცადა დედამიწა. მარტო მე არა. ჩემი თავი ახლა მაგალითად რაღაცა რო გამიჭირდება აქ. ჩემი 7 წლის შვილი უფრო გამიკეთებს ამას ვიდრე მე. ამ ტექნოლოგიური თვალსაზრისით. ბევრი რამე. შეხედულებების კუთხით თუ დაგიჭერიათ თქვენი თავი, რომ აი მე მაინც ძველმოდურად ფიქრობ რაღაცაზეო რო. კი, როგორ არა, ბევრი რამე. თუნდაც ჩაცმულობა, თუნდაც. მაინც გიყვართ რომ კარგად აცია მოწესრიგებული როგორ არა. მე ისე დავდივარ ქუჩაში, თითქოს თეატრში მივდივარ. აი ახლა ყველაზე უბრალოდ გამოვედი, იმიტომ რომ საშინელი სიცხეა და რაღაცა და ვერ არა. ისე დავდივარ, როგორც სკოლაში დავდიოდი. რით გაამერიკელდით, აი რამე ამერიკული თვისება რა აიწებეთ, რაც ძალიანაც კარგია და კარგი იქნება რომ ქართველებს კონდეს ეგ თვისება რაღაც. ყოველდღიურობაში. ხვის საქმეში ჩაუხედავობის სურვილით, რომ არ მაქვს სურვილი ხვის საქმეში ჩავიხედო. თქვენ ხართ ამ გადაცემის სეზონის ბოლო სტუმარი, 50-ე სტუმარი, თქვენით მთავრდება ამ გადაცემის პირველი სეზონი, აგვირგვინებთ. და მინდა რომ თქვენი ბოლო სიტყვაობა თქვათ, დაამთავროთ ეს გადაცემა, არ ვიცი რა გაქვთ სათქმელი მაყურებლისთვის და შეგიძლიათ რომ დაამატოთ დღევანდელ ინტერვიუს და დაგემშვიდობებით მეც აღარ მოგაცდეთ. მეგობრებო, აი ვინც მონაწილეობას ღებულობდით, 50-ე ყოფილ ვარ, როგორც ბატონი ალექსი ბრძანებს. არ გაქვთ სურვილი, ვინც მონაწილეობდით, ან ვინც უყურებთ ხოლმე ბატონი ალექსის ამ გადაცემას, უეჭველი ქართველია. არ გაქვთ სურვილი, რომ თვითონ მიიღოს მონაწილეობა ამ გადაცემაში? თუ გაქვთ სურვილი, აუცილებლად აღნიშნეთ იქ. დაწერონ კომენტარებში. ეს არის მარგალიტი, ჩვენი მონაპოვარი ქართველი ხალხის ამერიკის მიწაზე. ასეთი საოცარი ადამიანი ამ ასაკში ყოვლად წარმოუდგენელია. კარგად ჭარბებული შეფასება. არანაირად. თქვენგან კიდევ ბევრს და ბევრს მოველით. კიდევ ბევრს და ბევრს გაქვთ თქვენ ამის რესურსი. და ჩვენი ოპერატორი კიდევ არაჩვეულებრივი პიროვნება, რომელიც ოპერატორები არ ჩანან ხოლმე, იჩაგრებიან, მიღმა, როგორი ახალგაზრდა, როგორი აი კარგი შვილი, გაიხარონ ამათმა გამზრდელებმა, ამათმა მშობლებმა, ამათი მოვლენებისთვის ამ ქვეყნად. კი ბატონო, მოდი ბოლო რჩევა გააჟღერეთ თქვენი, როგორც საპატიო ასაკში მყოფი გამოცდილი ადამიანის რჩევა ბოლოს და დავემშვიდობებთ. მეგობრებო, ამ ბოლო დროს ძალიან დიდი განხეთქილება შეინიშნება ემიგრანტებსა და იქ სამშობლოში ადგილის დედაზე დარჩენილ ქართველობას შორის და ნუ ვიზამთ ამას. ძალიან გთხოვთ. აქ არა ვართ წამოსული გასართობად, სათამაშოდ, მატყლის აწეწად და ბუმბულის სარჩევად არა ვართ აქ წამოსული. ახალგაზრდები შრომობენ, წვალობენ. ვერ ხედავთ თქვენ რას აკეთებენ ისინი და აქედან რამდენ ოჯახს
ინახავენ საქართველოში. საკმარისია 1-2 დღე ამათმა არ იმუშაონ, რომ იქ უკვე რაღაცა ხდება. თუ იმას ვიტყვით, რომ საქართველოშიც გაანძრიონ ხელი და ემუშაონო, მუშაობენ, მაგრამ რაღაცა არ გამოდის ალბათ, ხო? თორე ვის ქონდა ორი თავი და ვინ შეუშვერდა სიკვდილს, თავს, ეგრე უბრალოდ და ვინ გადმოლახავდა ამხელა ქვეყანას მექსიკას და ვინ შემოვიდოდა აქ. არალეგარის ცხოვრება მწარე ყოფილა. მე ვიცი მყავს გარშემო ასეთი ხალხი, რომლებიც ყოველ დღე იტანჯებიან. ხიდი იყო საუცილებლად ამ ემიგრანტებსა და იქ დარჩენილ ქართველ. ჩვენ გვიყვარხართ თქვენ და თქვენ ნუყრავთ ხელს, ძალიან გთხოვთ. მე მაქვს ამის საფუძველი და იმიტომ ვლაპარაკობ. მაქვს ამის საფუძველი და აღარ მოვისმინო, აღარ გავიგონო ეგ სიტყვა, რომ ემიგრანტებმა ასე და ისე დაგვანებონ თავიო. არა, ჩვენ არ დავანებებთ ჩვენ სამშობლოს თავს. ჩვენს ადგილის დედას მე რამდენად ვახსენებ. მარტო სამშობლო ის არ არის, სადაც გავჩნდით. ადგილის დედა, სადაც წარმოვიშვით ჩვენ, სადაც ჩვენ ჯერ სული წარმოვიშვა და მერე სხეული. დიდი მადლობა ყველაფრისათვის, დაწერეთ რაც გინდათ, გინდა გამაკრიტიკეთ, გინდა მომეფერეთ, ყველაფერს ავიტანთ. კარგი შენიათ ცუდი კომენტარები. არა, კოცნით და გეხვევით ყველას. კი ბატონო, უღმესი მადლობა რომ დამითმეთ დრო და იყავით ჩემი გადაცემის სტუმარი, წარმატებებს გისურვებთ და დიდი მადლობა ნიკა. ასე ვთქვათ, თქვენი ოცნებების ასრულებას. ასეთი იყო არა მხოლოდ დღევანდელი, არამედ ამ გადაცემის პირველი სეზონი, ერთწლიანი სეზონი. დიახ, სწორედ 1 წლის წინ დავიწყე ამ გადაცემის კეთება. შევეცადე რომ ამ 1 წლის განმავლობაში თქვენთვის გამეცნო ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული ადამიანები, ემიგრანტები, რომლებიც ცხოვრობენ ამერიკის შეერთებულ შტატებში. მინდა მათ განსაკუთრებული მადლობა გადაუხადო იმისთვის, რომ იყვნენ ჩემი გადაცემის სტუმრები და თავისებურად გაამრავალფეროვნეს ეს გადაცემა. მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს ოპერატორებს, რომლებმაც იმუშავეს ამ გადაცემაზე, განსაკუთრებით ნიკა ბერძენიშვილს, რომელიც ახლაც კამერის უკან არის და ყველაზე დიდხანს იმუშავა ამ პროექტზე. მინდა მადლობა გადაუხადო TV1-ს, რომელიც ჩემს ჟურნალისტურ თავისუფლებაში არც მაშინ ჩარეულა, როდესაც ნიუსის რეპორტიორი ვიყავით და არც ახლა ერევა. რაც მთავარია, მადლობა მინდა რომ გადაგიხადოთ თქვენ ამ გადაცემის მაყურებლებს. მათ შორის განსაკუთრებული მადლობა ერთგულ მაყურებლებს. თქვენი ნებისმიერი კომენტარისთვის, კრიტიკისთვის, შექებისთვის, გაზიარებისთვის, იმისთვის თუ ამ გადაცემის შესახებ მოგიყოლიათ თქვენი მეგობრისთვის. მოკლედ, ნებისმიერი შეფასებისთვის მინდა რომ მადლობა გადაგიხადოთ. მადლობა ასევე ჩემს თავსაც, რადგან ვცდილობ რომ ემიგრაციაში, რუტინულ ცხოვრებაში, ვცდილობ რომ შევინარჩუნო ჩემთვის საყვარელი და მნიშვნელოვანი პროფესია, ჟურნალისტიკა. ასევე სოლიდარობა ჟურნალისტებს, რომლებიც ამა თუ იმ მიზეზის გამო ვერ ახორციელებენ საკუთარ პროფესიულ მოვალეობას. ზოგიერთს მოუწია რომ ემიგრაციაში წასულიყო, ზოგიერთი უკანონოდ არის ციხეში დატყვევებული. სოლიდარობა აქვებზია ამაღლობელს, ვახოსანაიას, რომელიც Facebook პოსტისთვის არის ციხეში და კიდევ არ ვიცი ვინ შეიძლება შეემატოს მათ რიგებს, მანამ სანამ ამ გადაცემას წერ და ეს გადაცემა გავა ეთერში. რაც შეეხება ამ გადაცემის შემდეგ სეზონს, ჯერჯერობით არ ვიცი როდის დავიწყებ ამ გადაცემის შემდეგ სეზონს, რამდენიმე თვე უნდა დავისვენო. მთელი 1 წლის განმავლობაში ძალიან დიდი ფინანსური და დროის რესურსი წაიღო ამ გადაცემამ ჩემთვის, იმიტომ რომ მთლიანად ჭირდებოდა ჩემი დროის დათმობა ამ პროექტის კეთებას. მინდა გთხოვოთ რომ გამოვყვეთ სოციალურ ქსელებში, მანამ სანამ გადაცემის ახალ სეზონს დავიწყებ. ჩემს პირად ბლოგებს წარმოგიდგენთ YouTube გვერდზე, გამოიწერეთ ჩვენი გვერდი, მოგძებნეთ სახელით უეჭველი ქართველია. ეს არის კამერის თავსახური, დავამაგრებ ახლა კამერას და გეტყვით მომავალ შეხვედრამდე.